ამ შენობასთან და ამ სივრცესთან მთელი ბავშვობა მაკავშირებს. ყველა წალენჯიხელმა იცის, რომ აი სწორედ აქ იყო განთავსებული თავის დროზე სამედიცინო მომსახურება, რაც მნიშვნელოვანი იყო წალენჯიხელებისთვის და ის იდგა ხალხის სამსახურში. აქ არ იყო მხოლოდ სასწრაფო, ქირურგიული განყოფილება, სტომატოლოგიური განყოფილება, სანიტარული ეპიცენტრი, აქ იყო ყველაფერი, რაც მნიშვნელოვანი იყო იმისათვის, რომ ადამიანს დაცულად ექნო თავი. და ის არ იყო მხოლოდ შენობა, ეს იყო ის სამედიცინო ელიტა, რომლითაც განთქმული იყო წალენჯიხის მუნიციპალიტეტი. იაკობ ბელქანია, რომლის შვილიშვილიც გახლავართ მე, ერთი პერიოდი სწორედ ამ სამსახურის ხელმძღვანელი გახდათ და დედაც, რომელიც ექიმი იყო, თავის დროზე ორდინატურაზე სწორედ წალენჯიხაში გამოაგზავნეს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია პატივისცემა იმ ადამიანებისადმი, რომლებმაც შექმნეს აი ეს კულტურა, რასაც სამედიცინო მომსახურება ქვია და ყველა ის პერსონა, რომელიც მონაწილეობდა, ჩვენთვის ძვირფასია. დღეს ქალბატონი მზია თორდიას დაბადების დღეა და მთელი მერიის სახელით მინდა მიულოცა ამ ქალბატონს დაბადების დღე, რადგან სწორედ ის იყო შემადგენელი ნაწილი იმ სამედიცინო ელიტის, რომელსაც დღესაც კი ვამაყობთ. მართალია დღეს აქაურობა ყველასგან მიტოვებულია, სამედიცინო სერვიზებზე წვდომა ძალიან შეზღუდულია, თუმცა ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ის ხალხი, რომელიც 32 წლის წინ აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულია, ისევე წარმატებით დაბრუნდება აფხაზეთში ჩვენთან ერთად, როგორც ჩვენ შევძლებთ, რომ სამედიცინო სერვიზები ხალხის სამსახურში ჩავაყენოთ. მე მინდა დღეს ქალბატონ მზიას მიულოცო დაბადების დღე და ვუთხრა, რომ ჩვენ ვამაყობთ ასეთი ადამიანები. ჩვენთვის ძვირფასი არიან ის ადამიანები, რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში იყვნენ ხალხის სამსახურში. მზიას დღეს არის დაბადების დღე, ის არის მედიცინის ღრმაწმოსილი თანამშრომელი და მინდა დავიულოცო დაბადების დღე. მოგესალმებით, შემოვალ. მადლობა, მოგწანდით. რატო შეწუხდი? არა, რა შეწუხება? ჩემი ნანას გაიხარა. ჩემთან ამოდიოდა ხოლმე, რომ დრო ექნებოდა ჭეჭინა და ვერ ვქვა მაგას, მე დავარქი ჭეჭინა. კი, გილოცავ დაბადების დღეს. მადლობა. მერიისგან გილოცავ, ვისურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, სიხარულს და ხალხის და წალენჯიხელების სამსახურში ყოფნა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ეს არის განუსაზღვრელი პატივისცემა ჩემთვის. აი ამ პიროვნებამ დამაწყებინა თავიდან აქ და ეს არის ჩემი წინამძღოლი, რომელსაც არასოდეს არ დავებწება იაკობ ბელქანიას. ეს ორმა პიროვნებამ მე მამობა გამიწია წალენჯიხაში. გილოცავ. გილოცავ დაბადების დღეს და ველქან წალენჯიხელების სამსახურში. ძალიან მიყვარხარ. დიდი მადლობა. Happy birthday to you. Happy birthday.